უკვე 10 დღე არაც ბორჯომის ხეობაში ტყეიწვის. ხანძრის კერები ძლიერმა ქარმა კიდევ უფრო გააძლიერა. Დღევანდელი ინფორმაციით ბორჯომის ხეობაში ხანძრის ძირითადი კერები არის ლიკვიდირებული. Ქრობის პროცესი დასკვნით ეტაპზეა. სტიქიასთან ბრძოლაში სამაშველო ოპერაციაში ცოცხალ ძალასთან ერთად კვლავ ჩართულია ავიაციაც. Თბილისის საგანგებო სიტუაციების მართვის სამმართველოს უფროსის ლევან მუსელიანის თქმით, აქტიური კერის ლიკვიდაცია მოხდა. Ამ ეტაპზე არსებობს რამდენიმე აქტიური კერა, რომლებთანაც მისასვლელი გზა გაჭრილია სპეციალური ტექნიკით. Მეხანძრე მაშველებს შეყვანილი ხავთ ტექნიკა, რის საშუალებითაც მიმდინარეობს დარჩენილი კერების ლოკალიზაცია და ლიკვიდაცია. ბორჯომის მუნიციპალიტეტში ხანძრის ქრობის პროცესი დასკვნით ფაზაშია გადასული. Ამ ეტაპზე მიმდინარეობს სექტორებზე არსებული ხჩოლავი კერების დამუშავება. Მეხანძრე მაშველების მიერ სრულად კონტროლირებადი არის ხანძრის ქრობის პროცესი და მიმდინარეობს უწყვეტი სამუშაოები ხანძრის ლიკვიდაციისათვის. ვის დაეკისრება პასუხისგებლობა ბორჯომის ხეობაში ქვაბისხევის სოვრეთის მიმდებარედ გაჩენილ ხანძარზე, სადაც დამწვარია 150 ჰექტარი ტყის ფართობი? ამას გამოძიება დაადგენს. შინაგან საქმეთა სამინისტრო აწარმოებს გამოძიებას სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლის მეორე ნაწილით, რაც გულისხმობს ხანძრის შედეგად ნივთის დაზიანებას ან განადგურებას. ბორჯომის ხეობის შემდეგ ხანძარს გუშინ თბილისთან ახლოს შავნაბადას მთაზე, ზემო ავჭალასა და სამგორში ებრძოდნენ. სამგორში საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უწყების ცნობით ცეცხლი ადგილზე არსებულ მეორად საბურავებს და ნაგავს ღია სივრცეში გაუჩნდა. რაც შეეხება ავჭალას, აქ არსებული ინფორმაციით ცეცხლი ბუჩქებს, ბალახებსა და ხეებს წაეკიდა. აღნიშნული ხანძრის ლოკალიზება ორივე ტერიტორიაზე რამდენიმე საათში მოხერხდა. Დღის ბოლოს ცეცხლი გაჩნდა თბილისში, წერეთლის გამძირზე მდებარე სამშენებლო მასალების საწყობშიც. Ასევე შავნაბადას მთაზე სოფელ თელეთთან გუშინ გვიან ღამითაც გაგრძელდა ხანძრის ქრობა. ცეცხლი ტყის მასივს მოედო, იყო ძლიერი დაკვამლიანებაც. ხანძრის ქრობის პროცესში ჩაერთო ავიაციაც, რომელიც ბორჯომის ხანძრის ჩასაქრობად რამდენიმე დღით ადრე თურქეთიდან დაეხმარეს. ინტერნეტში გავრცელდა ვიდეო, სადაც ჩანს, რომ ხანძარი რუსთავის გზატკეცილამდე ჩადის.